შენს სმარტფონს შეუძლია იცნოს მწერები, რომლებიც გარემოში გვხვდება და ზუსტად გითხრას, მავნებლები არიან ისინი, თუ პირიქით. InsectNet, ასე ჰქვია აპლიკაციას, რომელზეც აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერები მუშაობენ. თქვენ უბრალოდ უნდა გადაიღოთ მწერის ფოტო, ატვირთოთ აპლიკაციაში და ხელოვნური ინტელექტი რამდენიმე წამში ზუსტად გეტყვით რა სახეობისაა ის და რამდენად საშიშია მეურნეობისთვის. ჭკვიან აპლიკაციას ახლა 2500-ზე მეტი სახეობის ამოცნობა შეუძლია, თანაც 96%-იანი სიზუსტით. აპლიკაცია სპეციალურად ფერმერებისთვის შეიქმნა, რომ მათ მაქსიმალურად მოკლე დროში შეძლონ ინფორმაციის მიღება და საჭიროების შემთხვევაში პრევენციული ზომების გატარება. მწერების ამომცნობი აპლიკაცია უკვე ინერგება ინდოეთში. ის მაქსიმალურადაა მორგებული ამ ტერიტორიაზე გავრცელებული მწერების მრავალფეროვნებას. InsectNet ჯერ კიდევ დახვეწის ეტაპზეა და სანამ ის საქართველოში გავრცელებული ყველა მწერის ამოცნობას შეძლებს, მავნებლებთან ბრძოლაში ბარაქას გამოცდილი აგრონომების გუნდი დაგეხმარებათ.